გამოკვლევებ მოგვიჩვენა, რომ სამსონისა და დალილას ამბავი სიმართლეს არ შეესაბამება. სამსონი ებრაული წარმოშობის სახელი არ არის. ამ სახელით ქანაანელნი მზის ძლევამოსილ ღმერთს მოიხსენიებდნენ. ეს სიუჟეტი სხვა არაფერია, თუ არა ბიბლიური ელფერით შელამაზებული ლეგენდა. სახელი შიმუნი, ანუ სამსონი ძველებური, შმიშიდან მომდინარეობს და მზეს, ან სინათლეს ნიშნავს. სამსონი ებრაელთა შორის გავრცელებული სახელია. ის ქრისტეს შობამდე მე-15 საუკუნის ძველ ებრაულ ტექსტებშიც გვხვდება. საჯულნის მე-15 თავში ნათქვამია, რომ სამსონმა სახედრის თალყბით 1000 ფილისტიმელი დახოცა. ბიბლიის თანამედროვე სხვა ხალხთა მითოლოგია ჰერაკლეს მსგავს გმირობაზე მოგვითხრობს. ის ერთი ხელით მთელ არმიას ანადგურებდა. სამსონს ერთი დარტყმით 20 ან თუნდაც 10 ადამიანი რომ მოეკლა, ესე ძნელი დასაჯერებელი იქნებოდა. 1000 კი მართლაც მეტის მეტია. ჯერ ერთი სამსონი არც ისეთი უჩვეულო ძალის პატრონი იყო. მეორე ვირის თაყვა ნებისმიერი გულადი ადამიანის ხელში საშიშ იარაღად გადაიქცევა. და ბოლოს, თუ რიცხვებით ბელფს გავშიფრავთ, აღმოჩნდება, რომ მან 1000 კი არა 20 ფილისტიმელი დახოცა. ეს კი სასწაული ნამდვილად არ არის. რითია ნიშანდობლივი სამსონისა და დალილას ამბავი? რატომ აბაიბურებენ მას სკეპტიკოსები და რატომ იცავენ ასე გამალებით ბიბლიის მიმდევრები? მოდით კვლევაზეება საჯულთა წიგნის მე-13 თავიდან დავიწყოთ. საგმირო საქმეებმა სამსონი ცოცხალ ლეგენდად აქცია. ის უძლეველი იყო. ის უნავეს მიერ ქანაანის დაპყრობის შემდეგ იუდეველები ამ მიწა-წყალზე გაიფანტნენ. და ორი საუკუნის მანძილზე მიწათმოქმედებასა და მესაქონლეობას მისდევდნენ. მათ მეზობლად ფილისტიმელთა მიწამდებარეობდა. მათ იუდეველებს არაერთი განსაცდელი მოუვლინეს. ფილისტიმელები ებრაელებს გასაქანს არ აძლევდნენ, მაგრამ ისინი მძიმე უღლისგან გათავისუფლების იმედს არ კარგავდნენ. სამსონი ისრაელიანთა მსაჯული გახლდათ. ფილისტიმელებს სძულდათ და ეშინოდათ მისი. სამსონი, ამ სახელის გაგონებაც აღარ მინდა. ბოლოს და ბოლოს ვინ არის ეს სამსონი? იუდეველი დაბგმირია. რაც მთავარია, ისრაელიანთა მსაჯულია. იუდეველებს სამთ, რომ სამსონი უფლის რჩეულია და ჩვენს წინააღმდეგ ბრძოლას ის ჩააგონებს მათ. ესე იგი, იუდეველები ხარკის გადახდაზე უარს იმიტომ ამბობენ? ჩემი ჯარის სადღაა? სამსონის უეცარი თავდასხმები ფილისტიმელებს დიდ ზიანს აყენებდა. მაშინ უხუცესთა საბჭომ გადაწყვიტა მის წინააღმდეგ იუდეველთა სხვა წინამძღოლი გამოეყენებინათ. მინდა იმ იუდეველ ჯაბუკს თვალი შევავლო. ისრაელიანებს დაზავება შესთავაზე. სამსონის ამბავი მრავალ რიცხოვან გმირობათა ჩამონათვალია. ჰერაკლეს მსგავსად მასაც ლომის შუაზე გაუგლეჯია. უიარაღოდ უამრავი ცხოველიც დაუხოცავს. ასე რომ ესეც უძველესი მითების კლასიკური სიუჟეტია. მათიანეებში ზებუნებრივი ძალის ადამიანთა შესახებ მრავალი ცნობა მოიპოვება. უჩვეულო გმირობებს სრულიად ჩვეულებრივი ადამიანები ჩვენს ეპოქაში ჩადიან. სოფლიოს ნებისმიერ ცირკში შეგიძლიათ იხილოთ ერთი ადამიანი, მხრებით 300-დან 500 კილოგრამამდე წონის ტვირს როგორ ეზიდება. კარატისტები კი ხელის მტევნით აგურების გროვას ამსხვრევენ ან კედლებს ანგრევენ. ფილისტიმელთა მხედართ მთავარმა სამშვიდობო მოლაპარაკებები გამართა და უხუცესთა საბჭოს მეთაური მათ დაუძინებელ მტერს სამსონს შეახვედრა. იუდეველი დევგმირი აქ არის შემომბრძანებელო. რაღაც უცდი, შემოიყვანე. მეგონა უფრო მაღალი იქნებოდი.
თუმცა საჭურველთ მტვირთველი გეყოლება. ძიმე ყოფილა ფილისტიმელთა ფარი. ვერც ხმალი დააზიანებს და ვერც შუბი. მართლაც თეუგმირი ყოფილხარ, სამსონ. საინტერესოა, რამდენ შუბს დაამტვრევ. ჩემს ხალხს ხომ არ ვუხმო? გეგონა შენს პატიოსნებას დავიჯერებდი? აქ გასართობად მიხმე? არა, ზამი მინდა დავდო. გინდა რომ ხარკი დაგვიმძიმო? არა, მშვიდობიან შეთანხმებას გთავაზობ. ადამიანებს მშვიდობა მოენატრათ. უთხარი ფილისტიმელებს ნუკჩაგრავენ, თორემ მშვიდობას ვერც თქვენ აღირსებით. ეს ბარბაროსი ისე მძულს, რომ ძვლებიც კი მტკივა. ეგ კარგია. ოღონდ სიძულვილშიც გონიერება უნდა გამოიჩინო. მით უფრო სამური იქნება შურისძიების ჟამი. სამსონს სუსტი ადგილი უნდა მოუძებნოთ. სამსონი რეალური ადამიანიც რომ ყოფილიყო, მტერს მასთან გამკლავება არ გაუჭირდებოდა. ერთი ადამიანი არც პოლიტიკასა და არც სამხედრო საქმეში ამინს არ ქმნის. ისტორიას არაერთი პიროვნება ახსოვს, რომელთაც საზოგადოების შეცვლა შეძლეს. ალექსანდრე დიდი, ნაპოლეონი, ჰიტლერი. როგორც ჩანს, იმ ეპოქაში ასეთი ადამიანი სამსონი იყო. არსებობს რამდენიმე არაბიბლიური წყარო, რომლებიც მოგვითხრობენ, რომ ხანმოკლე მშვიდობის პერიოდში სამსონი ფილისტიმელთა ქვეყანაში საკმაოდ სახელგანთქმული და სასურველი სტუმარი იყო. ასე გრძელდებოდა ერთ საბედისწერო შემთხვევამდე. დალილასთან პირველი შეხვედრისთანავე ქალმა სამსონი მოაჯადოვა. ძლევა მოსულო, ნება მომეცი ჩემი ძმის სული. სორი კალი დალილა წარმოგიდგინო. ამ შეხვედრამ უხუცესთა საბჭოს წევრები ჩააფიქრა. სამსონისა და დალილას შეხვედრის ეპიზოდი საპნის ოპერის კლასიკური ფანდია. უეცრად სცენაზე საბედისწერო ქალი გამოჩნდა. მისი სახელიც კი უნდობლობას იწვევს. ცხადზე ცხადია, რომ სახელი ჟამთა აღმწერელმა გამოიგონა. დალილა არც ებრაული და არც ფილისტიმელთა სახელი არ არის. მას სემიტური ჟღერადობა აქვს. შესაძლებელია, ქანაანელ თრქმეოდათ. ამ ტირსელებსა და სიდუნელებს. ის სხვადასხვაგვარად იშიფრება. ერთ-ერთი ვარიანტი გრძელთმიანია. მას ფილისტიმელთა მთავრის ძმის წული შეუყვარდა? მერწმუნეთასი ამბრძანებელო. მათ შორის სიყვარულის ნაბერც კალმა გაიელვა. ნუ თუ ეს შესაძლებელია. ნუ თუ ყველაფერი ასე მარტივია. საოცარია. რამდენიმე კვირის მანძილზე სამსონსა და დალილას შემთხვევით შეხვედრებს უწყობდნენ. ქუჩაში, ბაზარში, ვაჭრებს შორის. სადაც უნდა წასულიყო სამსონი, დალილაც მაშინვე იქ ჩნდებოდა. მომიტევეთ, ქალბატონო. ერთმანეთს ასე ხშირად უფლისნებით ხვდებით. ის ხომ უდამ შენს გვერდითა? იუდეველო გმირო. ამის შემდეგ სამსონი დალილას ხშირად სტუმრობდა. მალე მსუბუქი ფლირტი ნებიანმა სიყვარულმა შეცვალა. საწადელს მიარწია. დალილა. ასე ნუ მეთამაშები. What the
იმას თავად მითხარი, როგორ გავერთოთ. გადიოდა დღეები. სამსონსა და დალილას ერთმანეთის სიყვარული წვავდა. ფილისტიმელი მთავრები კი თავიანთ მზაგრულ გეგმას ამზადებდნენ. ეს არ მოხდება. თქვენ ფილისტიმელთა მართველები მთხოვთ, რომ ჩემს მიჯნურს უღალატო? გამშორდით. გამშორდით. გადით. მარტო დამტოვეთ. ახლა მარტონი ვართ. გირჩევნ უგაჯიუტდები. შენი წარსულის შესახებ ყველაფერი ვიცი. ისიც ვიცი ფუფუნები ცხოვრება რომ გიყვარს. ფილისტიმელთა ძლევა მოსილომბრძანებელო. ჯორიგნების ხმასა ყოლი ხარ. მამა შენი ღატაკი, მაგრამ პატიოსანი კაცი იყო. ბიძა შენმა შეგიფარა. დაგაპურა. მაგრამ ვერ გაგამზითვებს. მერე და შენ რატომ გადარდებს? რატომ? მე და 4 უხუცესი გაწეული სამსახურისთვის უხვად დაგაჯილდოვებთ. თითოეული 1000 ვერცხლს მოგცემთ. ესე იგი, სულ 5000 ვერცხლი? ჰო, შენი იქნება. გამდიდრდები და სხვისი სარჩენიც აღარ იქნები. მე ის მიყვარს. ჰო. ჯერჯერობით გიყვარს. მაგრამ სიყვარული წარმავალია. განაშენეს გესწავლება? მისი მოკლის უფლებას არ მოგცემ. ფილისტიმელო სასიზღარი ხარ. მე კი მეცოდები უდეველო. უკანასკნელად მხედავ. ესეც ასე, პრაიმ. ახლა მკვდარი გმირი კი არა ცოცხალი მძორია. მახენჯი ურჩხული. ვინც გნებავს, ოღონდ გმირი არა. გმირი ვერასოდეს ვერ იქნება.